ეს გამოიხატება მოქალაქეობის არაპასუხისმგებლიანი დამოკიდებულებით მუნიციპალიტეტის მიერ, სახელმწიფოს მიერ განხორციელებულ პროექტებზე. ძირითადად ეს ხორციელდება სკვერებში, სადაც ხდება სხვადასხვა ჩვენს მიერ განხორციელებული პროექტების ძალით დაზიანებები. ეს სამწუხარო ფაქტია. მინდა ჩვენს მოსახლეობას მივმართო ძალიან დიდი თხოვნით, რომ გაუფრთხილდონ იმ ჩვენს მიერ გაკეთებულ პროექტებს. შესაძლებელია რაღაც საზოგადოების ნაწილს ეს არ მოსწონს, მაგრამ ის აუცილებლად ვიღაცის დაკვეთით, ვიღაცის თხოვნით გააკეთა მუნიციპალიტეტმა და ვიღაცისთვის მოსაწონია. აქედან გამომდინარე დახარჯული ამაზე უამრავი რესურსი, შრომაც, დროც და ეს არ არის ამოუწურავი მუნიციპალიტეტში არსებული რესურსი. გვიწევს ერთი და იგივის რამოდენიმეჯერ გაკეთება, როცა საკეთებელი უამრავია და იმ რესურსს მოახმარდით სხვა უფრო მეტად გასაკეთებელ საკითხებს. დაზიანების აღდგენაც უწევს მუნიციპალიტეტს, ვერ ხდება დროულად მასზე მისი აღდგენა, რადგან ამას პროცედურები ჭირდება, ამას შესყიდვები ჭირდება, სამუშაოების განხორციელება ჭირდება და იწვევს სხვა ნაწილის საზოგადოების გაღიზიანებას, რომ ვითომ ჩვენას უყურადღებოდ გვაქვს. უყურადღებოდ არ გვაქვს, უბრალოდ რესურსიას მაგისთვის საჭირო და ყველაფერი ისე მოქნილად ვერ ხდება, რომ დროულად ხელმძღვანელი ამაზე რეაგირება. და კიდევ და კიდევ დიდი თხოვნით მომმართავთ მთლიანად ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, რომ გაუფრთხილდონ, რასაც ვაკეთებთ, ეს მათთვის კეთდება და მათი დაკვეთით ახორციელებს ამ ყველაფერს მუნიციპალიტეტი.